მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT channel-ი. დღეს გთავაზობთ აი ამანათის მეორე ნაწილს. თუ პირველი ნაწილი არ გინახავთ, აი აქ იქნება ბმული, შეგიძლიათ გადახვიდეთ ნახოთ. რაც შეიძლება ამ ამანათში არსებულ დანარჩენ ნივთებს, მოდით ყველა ამოვიღოთ. აი ესე, მეტი არაფერი არ არის, როგორც ხედავთ, ამანათში შეგიძლია ეს გადავაგდოთ. მოდით დავიწყოთ პირველი ფში აი ამ ნივთით. ეს ნივთი არის სასწორი, როგორც ხედავთ, აი ესე გამოიყურება. მე მეგონა საკმაოდ დიდი იქნებოდა, ნუ დაახლოებით ესეთი ზომის იქნებოდა, მაგრამ შევწდი. აი ძალიან პატარა არის, ანუ GB-ს სასწორია უფრო სწორად. არ ვიცი ეს ვის შეიძლება გამოადგინოთ, სავარაუდოდ მათ ვინც საიველერიო თემაში მუშაობს. აი ეს ისე გადავაძროთ. ნუ ვიზუალურად შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ გამოიყურება. ეს ასე იქნება. ეს გამოიყურება. აქეთ ამ მხარეს აქვს ეკრანი, აი ამ ადგილზე ხდება ნივთის დადება და აწონვა. უკან ამ მხარეს არის softtouch-ის დამუშავება. ხარისხი ნორმალური ხარისხია, ფასრად შეიძლება მე მივეც დაახლოებით $7. ელემენტი ედება აი აქეთ ამ მხარეს და შესაბამისად ამანათში ჩადებული იყო ეს ელემენტი. აი ეს ირთვება ერთ ღილაკის დაწოლით, ანუ ეს არის ჩართოგათი შვის ღილაკი, ეს არის მოვდ ღილაკი, ხოლო ეს არის განულების ღილაკი. როდესაც ჩავკთავთ აი ესე ციმციმებს რაღაც პერიოდი, აი როგორც ხედავთ უკვე განოლდა, აქ წერია ყველა მონაცემები. რაც შეეხება მოდს, აი აქ მარცხენა მარჯვენა მხარეს ალბათ ხედავთ გვასოს, თუ დავაწებით მოდს იცლება. ცოტათ არ ვიცი რა, სავარაუდოდ სხვადასხვა საზომერთეულებზე გადადის ამ ღილაკის დაწოლისას. ჩვენ რა თქმა უნდა უფრო გვაინტერესებს გრამები. მარჯვენა ღილაკი არის განოლება, აი მაგალითად რაღაც ციფრები წერია, შეგვიძლია დავაწვეთ და განოლდება. ანუ რაღაც ნივთს დავდეთ, აი მაგალითად აი ეს ისე ნივთი. მოდით უფრო ახლოს მოვიტან ზუმს. აი როგორც ხედავთ, ეხლა წერია 0.95. თუ დავაწვევით აი ამ ფილოს, განოლდება. მაგალითად დავდოთ აი ეს. როგორც ხედავთ, 3.99 გრამი არის ეს. შეგვიძლია სხვა რამეც ავწონოთ, აი მაგალითად დანაავწონოთ, ვიცი რამე აწონოთ სწორად. 14 გრამია, 14 გრამს აჩვენებს. ნუ როგორც ხედავთ, თითო გრამის სიზუსტით აჩვენებს. ხარისხით, როგორც გითხარით, კარგი ხარისხისა, თავის ფას ამართლებს. უბრალოდ მე დიდი ზომა მეგონა და აღმოჩნდა პატარა ზომა, ანუ ეს უფრო GB-სა. რა თქმა უნდა, პლუსი არის, რომ მოყვა ელემენტი, ანუ ცალკე აღარ მოგვიწია შეძენა და ასე მოყვა ჩიხოლი, რომელშიც შეგვიძლია ჩავდოთ ეს სასწორი. საერთოდ დისკომფორტს არ შეგვიქმნის GB-ში ჩადების დროს. მოკლედ ეს ნივთი გადავდოთ და გადავიდეთ დანარჩენ ნივთებზე. რაც შეეხება ამ ორ ნივთს, ეს ორი ნივთი არის wireless mouse-ები. ეს ისე გამოიყურება, როგორც ხედავთ, არაფერი არ გესმოდი. იგივე არის ისე აქეთ ამ მხარეს. კუთები აღარ გინდა. საკმაოდ სიმპატიურად გამოიყურება. როგორც ხედავთ, ორი ერთ და იგივეა. რაც შეეხება, მოდით ახლოს მოვიტან კაც და უფრო კარგად გაჩვენებთ. აი ესე გამოიყურება ეს მაუსი ახლოდან, საკმაოდ თხელია, როგორც ხედავთ. აწყობის ხარისხი კარგი ხარისხისა, არ ვიცი ზედა მხარე თითქოს მოგაგონებთ soft touch-ს დაფარვას. ხარისხით ცუდი არ ჩანს, ანუ დაახლოებით ამაუში მივეცი $5 თუ $6 უბრალოდ არ მახსოვს. აი აქ ამ მხარეს შეგვიძლია ჩავდოთ ელემენტი, სავარაუდოდ 3 AAA ელემენტი. ასევე აქ ამ მხარეს არის ღილაკი ჩართოგათი შვის. აი ესე ჩაერთება, გაითიშება. აქ არის თვითონ ლაზერი და ქვევით ამ მხარეს არის თვითონ USB პორტი, რომელსაც ვაერთებთ კომპიუტერზე. ჩემის აზრით, სრულიად ამართებს თავის ფას ხარისხი და დიზაინი. როგორც ხედავთ, აქ აქვს, რა თქმა უნდა, ორი სტანდარტული ღილაკი. არის საკმაოდ კარგი ხარისხის ბორბალი, რომელსაც აქვს ასევე კლიპ ფუნქცია.
და ასევე არის აი აქ არის ღილაკი, როგორც ხედავთ, ეს ღილაკი ზუსტად არ ვიცი, ალბათ რაღაც ფუნქცია იქნება დამატებითი. ხელში კარგად ძის, ძალიან თხელია, კომფორტულია. თუ სულელი ექნებათ, შეგიძლიათ შეიძინოთ. შეკითხები გექნებათ ამ მაუსზე, შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდზე ან დაწეროთ კომენტარებში, აუცილებლად გიპასუხებთ. Ну, ორივე ერთი და იგივეა, როგორც ხედავთ, ორივე ერთი და იგივე ხარისხისა. თავის ფას კიდევ ერთხელ ამართლებს. უბრალოდ ახლა შევამჩნია, რომ აი ამ ადგილას აწერია CPI, ალბათ სავარაუდოდ რეჟიმების გადართვა. თუ შეკითხები გექნებათ, კიდევ ერთხელ მეორებ დაწერეთ კომენტარებში. მეც ამ მაუსზე ვერაფერს ვერ გეტყვით, გადავდით ეს ნივთიც და გადავიდეთ მესამე ნივთზე. რაც შეეხება მესამე ნივთს, ეს არის Air მაუსი. როგორც ხედავთ ვიზუალად, აი ესე გამოიყურება. შეფუთვა ცოტა დამუშავებულია. რაც შეეხება თვითონ გარედან ვიზუალურად, რა შეიძლება ვნახოთ, ნუ Air მაუსი აწერია. ეს არის სპეციფიკაციები, შეგიძლიათ დააპაუზოთ და ნახოთ. სულ შემთხვევაში უკანა მხარეს ესე გამოიყურება, წინა მხარეს ესე გამოიყურება. შეგვიძლია დავუკავშიროთ შემდეგ მოწყობილებს, მარტივი შეგვიძლია დავუკავშიროთ, კომპიუტერს შეგვიძლია დავუკავშიროთ, Android TV Box შეგვიძლია დავუკავშიროთ, ტაბლეტ შეგვიძლია დავუკავშიროთ. ნუ მაუს ფუნქცია აქვს, როგორც ხედავთ. ვიზუალურად გამოიყურება აი ესე. შიგნით მოყვება ინსტრუქცია, მოყვება მავთული, რომლის მეშვეობითაც ვტენით თვითონ პულტს, და ასევე მოყვება USB პორტი, რომლის მეშვეობითაც ვაერთებთ თვითონ კომპიუტერზე. ესე იგი, მოდით ინსტრუქციით დავიწყოთ. აი აქ არის ინგლისური ინსტრუქცია, როგორც ხედავთ. აი ესე გამოიყურება ვიზუალურად. შეგიძლიათ დააპაუზოთ, ნახოთ მთელი მონაცემი კარგად ჩემის აზრით, უმეტეს ინგლისურ ენაზე. აი ესე. ეს თვითონ USB პორტი, ნუ ნორმალური ხარისხისა, ძალიან კარგი ხარისხის პლასმასი არ ჩანს, მაგრამ ეს უნდა მუშაობდეს. მავთული, USB მავთული, ეს არის micro USB to USB მავთული, დაახლოებით 30 სანტიმეტრის სიგრძის, ნორმალური ხარისხის. ესეთი მავთულები ადვილად არ ზიანდება, და ასევე რა თქმა უნდა თვითონ პულტი. აი ესე გამოიყურება თვითონ პულტი. როგორც ხედავთ, აქეთან მხარეს აქვს ეს ღილაკები: გათიშვის ღილაკი, ხმისაწევის დაწევის ღილაკი, გვერდების ღილაკი, ოქეი ღილაკი, უკან დაბრუნება, ჰომ და მაუსზე გადართვა. უკანა მხარეს აქვს სრული ქვერთი ღილაკები. აი როგორც ხედავთ, შეგიძლიათ დააპაუზოთ, ნახოთ რა ღილაკები აქვს. თითქმის ყველა ღილაკი აქვს, რაც კი საჭიროა. Shift-იც აქვს, Escape-იც აქვს, Caps Lock-ი აქვს. აქეთან მხარეს აქვს ნატურა, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია დაუკავშიროთ ჭკვიან ტელევიზორს, თუ არ ვცდები. ანუ ამ ღიერ ნატურით ხდება გადართვა. და ქვედა მხარეს აქვს micro USB პორტი, რომლის მეშვეობითაც თვითონ პულტი იტენება, როგორც გითხარით, აქვს ჩაშენებული ელემენტი. აი აქვე აქვს ინდიკატორი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ სტატუსს ხედავთ. ჩართვაზე აი ვაწვევით ამ ღილაკს. რაც შეეხება ფუნქციონალს, პირველ რიგში რა თქმა უნდა ვაერთებთ კომპიუტერზე აი ამ მოწყობილობას. და სულ ეს არის, როდესაც შეერთებული არის ეს მოწყობილობა უკვე ამ პულტს ხედავს, როგორც კლავიატურა და მაუსი. რაც შეეხება კლავიატურას, კლავიატურა სტანდარტულად ისე როგორც ჩვეულებრივი კლავიატურა ისე ხედავს, ხოლო მაუს, რაც შეეხება აი ამ მოწყობილობას, აქვს ჩაშენებული გიროსკოპი. ანუ თქვენ თუ მარცხენა მხარეს აი ესე დაწევთ ამ პულტს, მაუსი ავტომატურად წამოვა მარცხენა მხარეს. თუ ესე ზევით აწევთ, მარცხენა მხარეს ზევით, თუ მარჯვნივ, აი ესე წავა მაუსი. და შესაბამისად შეგიძლიათ აი მაგალითად რაიმეზე ღილაკის დაწოლა გნებავთ, რომელიც მარცხენა მხარეს კუთხეში, შესაბამისად ასე აწევთ და მაუსი ავტომატურად ეკრანის მარცხენა მხარეს მოექცევა, და შესაბამისად ღილაკს დააწევთ.
კითხავით თუ გეკნევა შეგიძლიათ მომწეროთ Facebook ვერძი ან დაწეროთ კომენტარებში. თუ სურვილი გაქვთ რა თქმა უნდა შეიძინეთ, დაახლოებით $8 ღირს, ლინკი იქნება აღწერაში. დღეისთვის მეგობრებო სულ ეს ხო, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. გამოიწერეთ ჩვენი არქი Facebook-ზე, ასევე YouTube-ზე და ლაიქეთ ეს ვიდეო. კარგად ბრძანდებოდეთ.